მაჩალიკაშვილმა სუსის შენობა დატოვა. თემირლან მაჩალიკაშვილის მამა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტულ დეპარტამენტში დაიბარეს. მალხაზ მაჩალიკაშვილი ამბობს, რომ შეკითხვები 31 მაის გაკეთებულ მის განცხადებას შეეხებოდა, სადაც ის სუსის წინ თავის აფეთქების შესახებ საუბრობდა. დავით დვალიშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. დავით, რა განცხადებას აკეთებს მალხაზ მაჩალიკაშვილი უკვე დაკითხვის შემდეგ? რამდენად მოსალოდნელია, რომ კონკრეტული პროცედურები მის წინააღმდეგ გაგრძელდეს? Тамар Малхаз Мачаликашвили ამბობს, რომ უკვე რამდენიმე თვე არაც უსამართლობას ებრძვის და ამიტომ არ გამორიცხავს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან არანაირ ქმედება სამომავლოდ და ამბობს, რომ ისთვის არ აქვს მნიშვნელობა მას დააკავებენ თუ საპატიმროს გარეთ გააგრძელებს ბრძოლას სამართლიანობის აღსადგენად. როგორც თავად ამბობს, ძირითადი კითხვები 5 საათის განმავლობაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებს მასთან ჰქონდათ მხოლოდ იმ განცხადების გამო, რომელიც გააკეთა მან ზაზა სარალიძის მხარდამჭერ აქციებზე. მისი ადვოკატი კი ამბობს, რომ იყო კითხვები გარკვეულ კავშირებთან დაკავშირებითაც, თუმცა გამომძიებლებს არ დაუსახელებიათ არც კონკრეტული პირები და მათ შორის არ მოუყვანიათ მაგალითად არც კონკრეტული ფაქტები. აქციაზე ჩემგან გაჟღერებული რაღაც სიტყვები, განწარებული კაცის სიტყვები იყო, მაგასთან დაკავშირებით იყო დაკითხვა. კონკრეტული კითხვა იყო, რას გულისხმობდი მაშინ აქციაზე? მე უპასუხე, ეს იყო გამწარებული შვილ მოკლული მამის სიტყვები. მეორე დღეს მე ეს უკვე არ მახსოვდა, ასეც იყო. ჩემ წინააღმდეგ უსამართლოდ არის ყველაფერი დეუნას და რაც არსებობს. იმ დღიდან, პირველ დღიდან, თემერლანის ყვლელობის იმ ტერაქტის დღიდან ყველაფერი არის უსამართლოდ დეუნა. თუ დამაკავებენ, ჩემთვის დამაკავებენ, ის ციხე ჯოჯოხეთია, გარეთ ვარ, აქ გარეთაც ჯოჯოხეთია. კითხვები ძირითადად შეეხებოდა გაკეთებული განცხადების შინაარს, ბატონი მალხაზ მაჩალიკაშვილის განზრახვას და სურვილს. გუნებრივია, რომ ჩვენ შესვლის წინაც აღნიშნეთ, რომ ბატონი მალხაზ მაჩალიკაშვილის განცხადებაში არანაირი დანაშაულებრივი ქმედების ნიშნები არ ჩანდა და აბსოლუტურად მათ შორის გამოძიების დაწყებაც და საგამოძიებო მოქმედების ჩატარებაც იყო დაუსაბუთებელი და ბუნებრივია, რომ ანალოგიური დააფიქსირეთ და დააფიქსირა ბატონმა მალხაზ მაჩალიკაშვილმა. როგორც განგვიმარტეს, მიმდინარეობს გამოძიება 18 სისხლის სამართლის კოდექსის 18-323 მუხლით, ეს გულისხმობს ტერორისტული აქტის ჩადენის მომზადებას. ადვოკატი ამბობს, რომ ჯერჯერობით არ იკვეთება იმის ნიშნები, რომ და მახაზ მაჩალიკაშვილის მხრიდან რაიმე ტიპის დანაშაულის ჩადენის ნიშნები და შესაბამისად ის არელოდება, რომ რაიმე სამართლებრივი პასუხისმგებლობა დაიკისროს. თემირლან მაჩალიკაშვილის მამა ის ამბობს, რომ ყველა კითხვას უპასუხეს ამომწროა და ამიტომ ვერც ხედავს რისკს, რომ შესაძლოა ის კიდევ დაიბარონ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ჯერჯერობით სუსი დამატებით განმარტებებს დაკითხვასთან დაკავშირებით არ აკეთებს. მალხაზ მაჩალიკაშვილის დაკითხვის დეტალები დავით